მეგობრებო, თქვენს წინაშე არის ტაბუს ნამუშევრები, მცირედი ნაწილია. უამრავი ნამუშევარი აქვს ამ ადამიანს. უჩვეულოდ საინტერესო პიროვნება, უჩვეულოდ საინტერესო პიროვნება და ქართულ არტ-ბაზარზე ნაკლებად ცნობილი, იმიტომ რომ თავად არ ცდილობს, რომ წარმოაჩინოს თავისი თავი. და ჩვენ არ გვინდა, რომ იმის გამო, რომ ის ესეთი მოკრძალებულია, დაგვეკარგოს ეს ადამიანი ზოგადად ქართულ არტ-ბაზარიდან. და მოკლედ ამ ნამუშევრებს სადაც ნახავთ, იცოდეთ, რომ ეს არის ტაბუს ნამუშევრები. რეალური სახელი და გვარი მეც არ ვიცი ამ ადამიანის. თუმცა როგორც არტისტს ესე კარგად ვიცნობ, ხელწერას ვცნობ და მე პირადად რაც მომწონს, რომ აქვს ინდივიდუალური ხელწერა და აქვს მკვეთრად გამოხატული აი კონტური აქვს მეგობრებო, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანი არის ჩამოყალიბებული, ხო, მკაფიოდ ხედავს ყველაფერს. ჩემთვის ეს არის მაჩვენებელი, რომ მკაფიოდ ხედავს როგორც მოვლენებს, ასევე თავისი ხედვა აქვს არტში. და მოკლედ ქართულ არტ-ბაზარს მოუწოდებ, რომ დაინტერესდეს აი ამ პიროვნებით.